დემთა სამინისტროს ქვემო ქართლის სამართველოს მიერ გამოცხადებული კონკურსი დღეს დასრულდა. ინიციატივა დევნილი მოსახლეობისთვის საცხოვრებელი ბინების გადაცემას ითვალისწინებდა. საცხოვრებელი ფართის მოთხოვნით სამართველოში სულ 20 განცხადება შევიდა. სამინისტროს წარმომადგენლების განმარტებით პროცესი დღეს 6 საათზე დასრულდა. შედეგად განცხადებები სამინისტროში გადაიგზავნება და მათ სპეციალურად შექმნილი კომისია შეისწავლის. იმ ოჯახებს, ვისაც ყველაზე მაღალი სარეიტინგო ქულა ექნებათ, ბინები გადაეცემათ. საუბარია მე-12 მიკრორაიონში ლომაურის ქუჩასა და დავით გარეჯზე არსებულ საცხოვრებელ ობიექტებზე. ყველაზე მაღალ ქულიანი ოჯახებს აქვს უფრო მიღების შანსი ამ ბინების კომისიის, როგორც კი შეფასდება აღნიშნული განაცხადები, შემდგომ ჩვენ მოვიკვლევთ კიდევ იმ ოჯახების მდგომარეობას, რომელსაც ექნება მაღალი ქულები. აქედან გამომდინარე, კომისია მიიღებს გადაწყვეტილებას, რომელ ოჯახს გადაეცეს აღნიშნული ფართები.